მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე დავით უდნე, აგერ გუბე დავაყენე, მარტო შენთანაც დავაყენე შავ. შენთანაც დავაყენე გუბე. ეს გუბეც ჩემი დაყენებულია, მოგესალმებით. მე ვარ შალვა რამიშვილი, ნათი ამიქიულთან ერთად ჩვენ ვაკეთებთ გადაცემას, რომელსაც ქვია სუბიექტური აზრი. საღამოშვიდობისა სასიამოვნოა კვირის ბოლოს უკვე მაყურებელთან და გუბეებში ვართ ახლა. და გუბეებში. სველად. სამთხარით იმედში მოხდარი ჩხუბის შესახებ ხოლმე. ხო და რაღაც ჭორების ჭორების ამბავი. მე აღარ მუშაობ იმედზე. ელისო კილაძე არცელებს ამ ინფორმაციას? ელისო კილაძე რაღაცებს არცელებს ხოლმე. ხო და ამასაც თუ ელისო კილაძე არცელებს? არ ვიცი, ნამდვილად სხვა ადამიანებმა მომწერეს, რომ რა მოხდა იმედში, იმიტომ რომ რამდენიმე სასტრაფო შევარდაო იქო, რაღაცა დაშავებულები არიან, ხელჩა. მათი პირველად მცემა ვინ ოპერატორები და ჟურნალისტები? ხო, მათე ვერ ცემდა რა მგონი. ცემდა? არა, ვერა. ხო და ნუ კარგი ახლა იმედმა თავის პრობლემას მიხედოს. ჩვენ მაინც ხო იცით, ჭიჭიკიას და დათვის ურთიერთობა გვაქვს, იცი ეგ ანეკდოტი? ჭიჭიკია დათვი გიყვარსო და არა გვაქვს ურთიერთობა. მე თუ ტყეში არ დავდივარ და ეს კიდე რესტორანშია და ეგ. ჭიჭიკიასა და ზვიგენზეა საერთოდ. მინდა სანამ შევდგებით საქმეს, ბოდიში მოუხადო აკუბარდიას და მის მეუღლეს, იმიტომ რაღაცა ვიხუმრე დღეს, გუშინ ხო რაღაც 20 წელიწადზე თუ რაღაცა და არ გამომივიდა კარგად, არა ვარ მე ბოროტი კაცი და მიყვარს ეგ ოჯახი და ეგ. უადგილო ხუმრობები იცის ხოლმე ხანდახან, ხო და არ გეწყი, წინასწარ მოფხილებ. მაბატიენინო, მაბატიეთ აქ. ბოდიშების მოხდარვა აღარ მოგიწევს მე ეთერში. ბატონო, რა ვქნა ახლა? შენ მის არის არკოვენ მე მგონი ბიძინა ივანიშვილის მეუღლეს ეკა ხოდელიძისთვის მოქალაქეობის მინიჭების შესაძლებლობას. ხო, ანუ ეგ უკვე როგორი თემაა ეს პალიკოს კომენტარი მენიშნა ძალიან. ამ ამბავთან დაკავშირებით რომ პალიკომ თქვა ესეთი რაღაც რომ მე მგონი არა მარტო ეკასთვის არამედ ბიზნესთვისაც მოუწევთ მოუწევთ ახლა იმიტომ რომ სახალხო დამცველიც კი განეხილავს უკვე ამ ამბავს გარდა ამისა სააკაშვილში ნელ-ნელა ალბათ ჩამოყალიბდება ან ჩამოუყალიბებენ იმას რომ მოდი ახლაო არჩევნებზე წავიდე და არჩევნების დროს 20-25% მივიცეთ ბიზნესს და მაინც ჩვენ ვიქნებით ყველაზე მაგრებიო დაახლოებით ეს სქემა იქნება ალბათ რა. აბა ეხლა მართლა ხა სკარლეტ ოჰარას მაგონოს ფილმიდან კარწაღებული აბადამია პადუმეოს ზავტრა. კარწაღებული აბადამია პადუმეოს ზავტრა. ხო ალბათ ხო და ოღონდ ის ალბათ ბედნიერების ჟამს იძახდა ამას ხო? არა, შვილი რომ მოუკვდება და ქმარი რომ მიატოვებს. ძალიან ძუდროსი ძალიან მიგოჩი არ ვიცი ეს კლასიკა, მაგრამ არ ვიცი კინოს ეს კლასიკა, მაგრამ ნუ კარგი. თან ყველა რთულ მომენტში ეგრე იძახდაო პროდიუსერს გითხრა. ესე იგი გოგოების კინოა ეგ ხო? არ არის გოგოების ფილმი, ეს არის კინო კლასიკა ჩემი. არის, ვიცი ხო ეს სკარლეტ ოჰარა, ნუ მთელი ამბავი. რა ხდება აბა? არაფერი რა ხდება და ნუ ის მოქალაქეობასთან დაკავშირებით გითხარი, საუბრობთ მეც ასე ვფიქრობ, რომ მოუწევს ხელისუფლებას და დაუბრუნებენ მოქალაქეობას ბიზნეს ივანიშვილს და მის მეუღლეს. კომპანია ახალი კაპიტალის ადვოკატი არჩილ კვილაშვილი ამბობს, რომ ძველი თბილისის პოლიციას ხვის საკუთრებაში არსებულ შენობაში უკანონო შეჭრის ფაქტზე სისხლის სამართლის აღზრდის მოთხოვნით მიმართა. მე ვიყავი და გადავიღე ეს ამბავი თავიდან ბოლომდე. მე შემიძლია გითხრა რომ ყველაფერში კარგად გავერკვიე. მე ვარ ერთადერთი კაცი ახლა მაესტროში ვინც იცის ყველაზე კარგად რა ხდება. და იცი ვინ ამოტივდივდა? ვინ მითხარი? ანუ ეგეთი სიტუაცია რა რომ არის რაღაც ფირმა, ლაით ჯგუფი, რომელსაც წარმოადგენსაც მე ველაპარაკე, რომლებიც ძალიან უცნაურად იქცეოდნენ ეს წარმოადგენლები, იმიტომ რომ ჯერ იძახდნენ. როდის არის დაფუძნებული ეს ლაით ჯგუფი? 1 წლის წინ. 1 წლის წინ. ახალი დაფუძნებული არ არის. კაი, არა, თუ აქვს. არაფერი არ აქვს აკეთებული და იძახიან რომ ჩვენო გვინდაო. აი ეგ არ ვიცი, მაგრამ იძახიან რომ ჩვენო გვინდაო რესტორნების ქსელის გაკეთებაა და ერთი რესტორანი გაქვთ მეთქი უკვე გაკეთებული რომ მოვიდე და იქ პურივ ჭამო მეთქი. პურივ ჭამო. ხო და არაო, არა ხო ეხა ვიწყებთ. ეხა აქო ჩვენ გვინდაო საოფისე ფარტი იყოსო ჩვენიო და მოვიდეთ შევედითო და კონტრაქტი გვაქვს რომელიღაც ფირმასთანო. და ესენი ეკითხებიან ეს კვილაშვილი და ბიზნეს ხალხიან, ბესელია. ეკითხება რომ გასაგებიაო, მაგრამო ამ ფირმასო ჩვენთანო არანაირი შეხება არ გაქვს. შესაბამისად ამ კონტრაქტის ზალით ჩვენთან შემოსვლის უფლება არ გაქვს. მაშინ წარმოადგინეთ დოკუმენტი რომ ამ ფირმას რომელსაც თქვენ იჯარაზე, ქვეიჯარაზე გაქვთ. ჩვენ გვაქვს შეხება. ჩვენ გვაქვს რაიმე სახის ურთიერთობა იურიდიული და არაო კაცო, მეო ეგ თქვენ რატო უნდა წარმოგიდგენოთ, მაგრამ მიდდა თვითონ არ კვეთოთ. ხო ეს საინტერესო ეს არის რომ ამ ფირმაში რომელზეც მიდის ლაპარაკი, არა ლაით გრუპი. მესამე ფირმაზე. აი მესამე ფირმა, რომელსაც თურმე აი ამ შემოჭრილებს აქვს კონტრაქტი გაფორმებული. ფიგურებს ზაზანიშნიანზე 50%-იანი დამოუკიდებელი. აი გავარკვევ. რა ქვია მესამე ფირმას ხო ეს? რაღაც კაპიტალ გრუპი თუ რაღაც არ ვიცი. რა მნიშვნელობა აქვს გადაცემაში იქნება ჩემთან რა. მაგრამ 50%-იანი წილის დამფუძნებელი არის გიზო ნიშნიანიძის ვაჟი, ცნობილი ბიზნესმენი, მთელი ამ უბნის პატრონი
ზაზა ნიშნიანიძე არის დამუზნებელი. ეხლა მე ორ შაბათს ვაპირებ რომ მივიდე იმ ფირმაში და ვკითხო რა, პირდაპირ ვკითხო რომ ზაზა ნიშნიანიძის ფირმას, მის მენეჯერს, დირექტორს აქვს თუ არა გაცემული რაიმე სახის დოკუმენტი დამადასტურებელი იმისა, რომ ბიზნეს ფარც ის ფლობს. ხო, ალბათ ვერ წარმოგიდგენენ ასეც. ყოველ შემთხვევაში ხელი ხო. ანუ როგორ მოწერილი კონდეს ბიზნეს პროექტი. აი, სახრი რო კონდეს 10 ოთახიანი და მოვიდეს ვიღაცა ჯუმბერი და თქვას რომ ვინმე ზაქრო მომცა ნებართვა რომ აქ შემოვიდეო და როცა გითხები ვინ არის ზაქრო, ეგ შენ თვითონ გაარკვიე ზაქროსთანო გეუნებიან და. ხო, მასე ხდება ხოლმე. ძალიან ბევრი ასეთ შემთხვევა. და ვიცით ეს არის. კიდევ ერთი ახალი საინტერესო ამბავი, ახალაიების კლანის წარმომადგენლები კრიმინალებს დაუმეგობრდნენ. ალბათ ამ ინფორმაციის გავრცელებად მაინც დღეს სავარაუდოდ უნდა უკავშირდებოდეს ანატომიის გასულ ეთერში გასულ ანონსს, დღეს იცით რომ ანატომიაში ახალაიებზე იქნება საუბარი, ძალიან მნიშვნელოვანი რამდენიმე ფაქტია, რომელიც მე ასე მგონია რომ საზოგადოებამ უნდა იცოდეს. მაგრამ აქ ძალიან საინტერესო ამბავია ის, რაც ვერ მოხდა ანატომიაში, რომ რესტორან დიარონში ბაჩო და როლანდ ახალაიების მიწვევით 150-მდე პირი შეიკრიბეს ზუგდიდში ხდება, მათ შორის ყოფილი პარტიზანების, ტყისმების წარმომადგენლები. როგორც სანდოწყარო სააგენტო პირველთან საუბარში ამბობენ, ეს ხდება რამდენიმე დღის წინ. და ტყისმების წარმომადგენლები და თავის დროზე უკანონო შეერაღალ ფორმირებაში გაერთიანებული პირები. ამ შეკრებას ასევე ესწრებოდა რამდენიმე თვის წინ პატიმრობიდან გათავისუფლებული ტყისმების ხელმძღვანელი დათო შენგელიას და ამ ამბავს უკავშირებენ კახამიქაიას სულ განცხადებას გახსოვს ალბათ, რომელიც ამბობს, რომ ანუ სამეგრელოს ტერიტორიაზე რამდენიმე ჯგუფი შეიქმნა ბაჩო ახალაიას მეთაურობით. ძალიან საინტერესო ახალი ამბავია ეს, ჩემი აზრით. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. მე არ მგონია რაღაც სისულელებამდე მივიდეს რა. ყველას ეყოფა ჭკუა. არ მგონია რაღაც სისულელებამდე და სროლამდე და რაღაც. არა. ყველას ეყოფა ჭკუა, რომ სააკაშვილს თუ მართლა ის წავიდა ასეთ ქართულებებზე და რადიკალური ნაბიჯები გადადგა, არ ჩაყვეს რა პოლიტიკურ საფლავში, არ მგონია. არა, უბრალოდ ამით ეს იქნება. მაიმუნობაა რაღაც, რომელსაც ეწევიან ადგილობრივი ტიპები, რომ ვითომ რაღაც მოძრაობა აჩვენ. ანუ შენ ესე ირიბად მიდიხარ იქით, რომ შეიძლება ეს რაღაცა განგებ გავრცელებული ახალი ინფორმაცია. მე მივდივარ იქით, რომ არ მგონია თვითონ აი ამ ხალხმა ხო, ვინც ეხლა ნაომარია და ასროლი აქვს ბევრი ხო. ეხლა აი ასეთ ავანტურაში მიიღონ მონაწილეობა, იმიტომ რომ ნუ არა, ამ ავანტურაში არც ერთმა ჭკუად ყოფილმა არ უნდა მიიღოს მონაწილეობა, უბრალოდ მე არ ვიცი. რამდენ ჭკუად ყოფილთან გვაქვს საქმე. შეიძლება ვიღაცებს აშინებენ ამ ინფორმაციებით, რა იცი. შეიძლება ვიღაცებს აშინებენ და განსაკუთრებით რეგიონებში იქნება ეს უფრო პოპულარული, ასე ვთქვათ, შიშის დანერგვის ეს მეთოდი. და კიდევ ერთი ღვინიაშვილმა დადებითად შეაფასა წლევანდელი რთველი, მაგრამ მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს არის კახეთის გუბერნატორი, რომელიც მანამდე იყო ქალაქის პროკურორი გირგვლიანის სასამართლო პროცესის პერიოდში და ძიების პერიოდში. მანამდე ის მუშაობდა გენერალურ პროკურატურაში თუ არ ვცდები და მანამდე შევარდნაძის მთავრობის დროს იყო იუსტიციის სამინისტროს გენერალური ინსპექციის უფროსი. ჩემთვის როგორც არის ცნობილი, ხათუნა კალმახელიძე უკვე მოხსნილია თანამდებობიდან და იმ კვირიდან აღარ ივლის სამსახურში. და ფრაქსტუმრებს და უცხოურ სტუმრებს ვინ ასე სხვა სტატუსი დაახვედრებენ, ანუ გიდი გახდება ალბათ, ხო? დაუბრუნდება თავის ნამდვილ პროფესიას. გიდი იყო ამ ბოლო დროს. არ ვიცი. და ანუ ღვინიაშვილზეა საუბარი, რომ არ გამოირიცხება ამ გავრცელებული ინფორმაციით, რომ მიხილოთ საჯელახსრულების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ჩვენ ვიცით, ვინ არის საჯელახსრულების დეპარტამენტის რეალური ხელმძღვანელი, ეს არის ბაჩო ახალაია და მნიშვნელობა არ აქვს დასტურდება დღევანდელ გადაცემაში. იცი რა არის ამის შესახებ ძალიან თითქმის არ საუბრობენ შალვა. როგორც კი შენ მიდიხარ, თუნდაც დაზარალებული პატიმრის ოჯახის წევრთან დაუბრუნდი, რომ მე ვაკეთებ ანატომიას, ახლა მე ტყუილისუფლება არ მაქვს და თან პრინციპი მაქვს, რომ მე ჩუმად არასდროს არ ჩავწერ ამ გადაცემისთვის არავის, ყოველ შემთხვევაში ეთერში მინიმუმ არ გავუშვებ. ხო, ანუ თითქმის ყველა ერიდება იმ მდგომარეობას, რომ მე პატიმარს გაცილებით მე მესმის მათი, მე ყველაზე კარგად მესმის მათი, იმიტომ რომ თვითონ ციხეში პატიმრები თავად ეუბნება. ძალიან მნიშვნელოვანი ორი ჩვენება მაქვს, ორი პატიმრის, რომელსაც რამდენიმე საათში ნახავს მაყურებელი. კიდევ ერთი, ანუ სამოქალაქო რეესტრი უკვე შესაგებელ სასამართლოში ორშაბათისთვის შეიტანს ბიზნე ივანიშვილის სარჩელთან დაკავშირებით, ანუ რატო ჩამოართვეს მას მოქალაქეობა. რასმუსენი ჩამოდის იცი ალბათ. კი, და პროგრამაც გაწერილი იყო, ძალიან საინტერესო ვიზიტი იქნება. ნუ ძირითადად სხვა ახალი ამბები უკავშირდება ვტო-ში რუსეთის გაწევრიანების საკითხს და იმას, რომ რუსეთი ცისკარიშვილი ამბობს ჩვენი ექსპერტი, რომ ამ შემთხვევაში რუსეთი უბრალოდ წევრობის სტატუსს არ დაკმაყოფილდება, მას ალბათ რაღაც უკვე გარკვეული მოთხოვნები წაყენებული აქვს. ჩვენ დღევანდელი განაცემის სტუმარი არის ჯიპას რექტორი, ყოველსაც კარგად ცნობილი გიორგი მარგელაშვილი, რომელსაც სულ მცირე ხანში ჩვენ დაუძახებთ და ყოველთვის საინტერესოა გიორგის ერთად კაკაბური. ძალიან საინტერესო ანალიზს აკეთებს. საინტერესო ლექსიკა აქვს ძალიან საგულისხმო ასეთი არ დაგავიწყდება და იუმორი. და მტკივნეული ნაციონალური მოძრაობისთვის. კი ბატონო, ამიტომ ჩვენ ველოდებით გიორგი მარგელაშვილს. არ გადართოთ სულ რამდენიმე წუთში.
და სუბიექტური აზრი უკვე გიორგი მარგველაშვილთან ერთად გიბრუნდებათ ეთერში საღამოშიდებს და გიორგი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. გიორგი პირდაპირ დავიწყებ იმით, რომ ხა შალომ ძალიან საგულისხმო ფაქტი მოყვა იგივე ზაზანიშნიანიძის გვართან დაკავშირებით, რომელიც ამოტივტივდა როსტომის სასახლესთან არსებულ გაუგებრობაში. გვაქვს ხელში ის, რომ საინკასაციო მანქანას საქართველოს ბანკის ტერიტორიაზე ფაქტობრივად აღაჩაღებენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები ართმევენ ადამიანის მოქალაქეობას, ართმევენ მის ცოლს მოქალაქეობას და ყველაფერი მიდის რაღაცა ისე, ტრადიციულად სააკაშვილის ხაზით. ანუ ნიშნავს თუ არა ეს, რომ ხელისუფლება ძალიან მიზანმიმართულად იმეორებს ძველ შეცდომებს და თქვა მოსალოდნელი შედეგებს უბრალოდ არ ეშინია. არა, მე არ ვთვლი ესე, იმიტომ რომ ჯესტი ძველ სხვა შემთხვევებში ეს არ იყო შეცდომები, არამედ გარკვეულწილად ეს მუშაობდა. ბადრის შემთხვევა უნდა გავიხსენოთ ყველაზე. არა, ბადრის შემთხვევაში ეს სხვა შემთხვევა. ანუ რას ვამბობ? ერთი არის, როდესაც შენ რაღაცას აკეთებ და ამას შედეგი აქვს, მეორე არის, როდესაც აკეთებ იგივეს და ამას შედეგი არ აქვს. როდესაც დავუშვათ წყალში ხარ და ხელებს უსვავ რაღაცა კონკრეტული ფორმით შედეგი შენ ცურა ბაყაყურად კროლით მაგალითად ხო აი იგივე რო თუ ფინალიდან გადმოგაგდო არა მოგვდები ვიზუალურად კაი იქნება მაგრამ ხო მოგვდები ფინალი იქნება ცუ ხო და აი ამას ვამბობ რა ეხლა რო შეხედო ვერტები არა სხვა სინამდვილეში არის მე მგონი უბრალოდ არ აქვს ადამიანი კრიტიკულ სიტუაციაში იქცევა ხშირად ისე როგორც მიჩვეულია რაც გამოსულია რაც მის ინსტინქტური ხო სხვა შემთხვევებში ეს მუშაობდა, იმიტომ რომ აგდებდნენ წყალში, ახლა გადმოაგდეს თვითფრინავიდან და აი ესე კროლით და ცოტა ხან ზოგჯერ ბატერფლაისაც არა, სხვა შორის თავიდან ეფექტურია თითქოს, ხო? იცი რა, არის ილუზია, რომ შალა მე რო გითხარ, აი დავუშვათ, რომ შეეცადო, გააკეთო, ეს რუსული სიტყვა არ მინდა ვიხმო, რასკრუტკა, ხო? ხო, რასკრუტკა. და პოლიტიკური ფიგურა, დააპიარო პოლიტიკური ფიგურა ივანიშვილის მსგავსი. რა უნდა გაუკეთო, ხო? დღესდღეობით გავიდა დაახლოებით ერთი თვე ივანიშვილს მუშაობს ამაზე. ნაბიჯი არ გადაუდგავს. მუშაობს. არამედ მის სასარგებლოდ მუშაობენ და აი მაგალითად რეალ ტივის სიუჟეტი რო იყო, ხო? კითხავებზე. აი ნუ ბოლოს ფიქრობდი რომ აი რაღაც აჩუქებენ, რაღაც მისცემენ და ეგეთ ძალიან ცნობილი პიარ ტრიუკია ერთ-ერთი რომ ისეთ რამეს დაგაბრალებ, რის შემდეგაც რაც არ უნდა იმიტომ რომ ის რო აბსურდი გახდება იმის მერე ყველაფერი აბსურდი გვახსოვს მართლაც გაუგონარი იყო როდესაც არა მარტო მკითხავები მოიყვანეს რომ ხო ანუ აი ბოლოს ყველაფერი კარგად გაუკეთეს არამედ იყო რეკონსტრუქცია რიტუალისა რომელიც ჩატარდა სასახლეში ანუ ამის მერე ნებისმიერი ადამიანი ცოტა მაინც განწყობილია ივანიშვილის მე და მე რო რეალური ფაქტი უთხრა ესეთ ადამიანს რომ იცი რა აი ივანიშვილი რა კაი სატანისტი არ არის მაგრამ კაი რაღაც უნდა დაუჯერობ სატანისტობაზე აჩვენეს ფილმი ივანიშვილის აი მთლიანად მოუხდა ერთი თვე ეს კაცი ზის და პლუს თვითონ თავის ქმედებებით კი არ იწერს პლუს ანუ ყველაფერი მიშა არის რომელიღაცა კალი მოდი დავიწყოთ ესე ყველაფერი ეს მოდი ესე ჩვენებურად ვთქვათ რა რაღაცეები წდება უბრალოდ აი მორალურად წდება ჩარხი რომ მორალურად შეიძლება მუშაობს ხო აი ტელევიზორი რომელიც ლამპებზე მუშაობს უყურებ კი მაგრამ მორალურად არის გამწვდარი უკვე რა ხელსაწყო გაწვდა მორალურად სისტემა გაწვდა მორალურად ადამიანი გაწვდა მორალურად რაღაც მოქმედებებს ახორცებს, მაგრამ ნუ ხვდები რომ უკვე წავიდა ამის დრო, ეპოქა დამთავრდა მის. სააკაშვილის დრო წავიდა მორალურად გაწვდა ნაციონალური მოძრაობის სისტემა. ამოწურა. იცი, მე მგონი შენ ახლა რასაც მანამდე ვლაპარაკობთ, იყო ამ სისტემის ასე ვთქვათ რეპრესიული ნაწილი. ეხლა თუ ავიღოთ ამ შინაარსით რომ რეპრესიული ნაწილს ვერ გამოყოფ. ხო და მაგრამ შენ მე მეკითხები ახლა მთლიანად ახლა რეპრესიული ნაწილი სხვა არის რატო ახლა რო ავიღოთ ის ღირებულებები რაზეც იყო ლაპარაკი მანამდე ხო იგივე დემოკრატია იგივე თავისუფლება მართლწესრიგი რომელიც გარკვეულწილად ახლა ეს რო ვთქვათ რომ ყველაფერი გაცვდა არა მაგას კი არ გეუბნები ღირებულებები არა ნაციონალური მოძრაობა საკუთარი შინაარსით თუ გაცვდა გიორგი ნაციონალურმა მოძრაობამ დაახლოებით 2 წელიწადია შეხედე რა რეჟიმში გადავიდა ხო იგივე რასაც უყურებთ ჩვენ დღეს ხო რომ ხდება პირდაპირ აქცენტი იმაზე რომ შენ უნდა დაიჯერო აბსურდი ხო შენ უნდა ხო სიგიჟე ხო მართლა ომი მოვიგეთ ივანიშვილმა თქვა რა რომ არ დაგვიწყია მაგრამ მოვიგეთ ხო ხო მოვიგეთ ეხლა აი ამ სქემაში რომ ზიხარ შეხედე ეს რა ეფექტი ექნება ეხლა გარდა იმისა რაც დაუწერეს უკვე ქულები ივანიშვილს ხო აი უაზრო თავდასხმებით ეხლა თავისი რაც გამოვა და რაც ექნება პლუსი
ელემენტარულად იტყვის თეთრზე თეთრია, შავზე შავი. აღარ უნდა უმაღლესი მათემატიკა, ხო? ეს რამხელა ტალღა იქნება უცებ ადამიანების და საზოგადოების ვაიმე და შეიძლება ვთქვა, რომ ომი წავაგეთ და ამიტომ არა ვარ ნაძირალა. გესმის? არა ვარ რუსეთის აგენტი. შეიძლება წავიდე მოსკოვში და ჩამოვიდე და წავი ხო, ან ვთქვა, რომ იცი რა, რაღაცა შემთხვევაში დემოკრატია კარგია, მაგრამ აი ამ შემთხვევაში დასავლეთ მოეცა თვალი დახუჭა ეს არა. ანუ ფატა მორგანა ჩამოვარდა? აი რა თქვი? დაინგრა ეს ფატა მორგანა, ანუ რა. ადინა სიტყვათა ლექსიკონის სტუდიაში. მირაჟი ჩამოვარდა. აიფანტა? არა. ეს არა, ძნელია, იცი მაგის თქმა. მაგი მაინტერესებს. ფატა მორგანა. ო, შენ სატანისტი ხარ მე. მე ხიბავი. ეს ჭხიბავი. ხო და არა, იცი რა, ეს ხდება, ეს არის ის რასაც აკეთებს დაუშვათ ეს ძალა. არა, ამას ხო მანამდე სხვებიც ლაპარაკობდნენ, ხო, მაგრამ ეხლა ამას აკეთებენ ადამიანები, რომელსაც გააჩნიათ ამის ძალა, გესმის? რეგიონები არ უნდა გამოგრჩეს, გიორგი. რეგიონები ხო მესმის, ნუ რეგიონებში ეს ინფორმაცია არ გადის, მე რეგიონებში სხვანაირად გადის, რეგიონებში გადის, რომ აი ვიღაცა გაჩნდა იმის ალტერნატივა, მაგრამ მე ცირაზე გელაპარაკებით ახლა ამ შემთხვევაში არა ის რომ ალტერნატივა, პირველი ეფექტი იყო რომ ალტერნატივა გაჩნდა. ეხლა რასაც აკრიფავს ასე ვთქვათ პოზიტივს ივანიშვილი, ხო? უკვე არა სააკაშვილის ნაჩუქარს და რეალტივის უკვე თავისას რა. გამოვიდა მარტივად იტყვის. აგე ვაშლიახეზე, აგე ისა რა ქვია, ცაზე ღრუბლებია და ხალხი. აი მარტივ რაღაცებს, იმიტომ რომ იმ ხელა აბსურდში ცხოვრობდით, რომ აი აქედან იმდენს აკრებს და ეს უკვე ინფორმაციას და დამთავრდა ეს აბსურდი თქო, თუ უკვე დამთავრდა მივდივარ. ნუ ახლა, იცი რა ამისი ეფექტი ახლა ჩანს ნეონე. აი ტელევიზიების ისტერიკა რაც იყო, სამთავრობო ტელევიზიის ისტერიკა. ეგ იყო რაღაც აბსურდის დამთავრების ნიშანი, რომ ვერ ქნეს ვერაფერი რა. და ბოლოს დაიწყება იყო, იფსელობა იყო ჩაშლის რა. ელემენტარულად, ხო. იქ იყო მცდელობა, ნუ ხო რაც იცოდნენ რა საწყალები გაუშვეს. და აი ისინი არ იცოდნენ. კონტექსტში რო არის და რეალ ტივის კითხვა პინგვინზე ეგ რაღა იყო. არა, მანდში. არა, აშკარად. ისი ბავშვი უნდა დაიქირავა თუ გინდა რომ მაგარი პიარი. იცი რაში იყო მცდელობა? ისინი მუშაობდნენ სწორედ მაგ სქემით, რომ მოდი ახლა ივანიშვილს აუგორებთ, აი ამ იმას, აბა თქვი, აბა იმას შეაგინე, ამას შეაგინე. აბა თქვი რომ რუსეთი ოკუპანტია და რაც თავია, შენ წარმოგიდგენია მეორეს მხრივ რა მინდა გითხრა, რომ აი წინა წლებს რო შევხედოთ, წინა 2 წელს თუ 3 წელს. ოპოზიცია როგორ გვაწვალებდა, რომ ისინი ამას ოპოზიციას ეკითხებოდნენ და ოპოზიცია პასუხობდა. ვიტყვი, ან არ ვიტყვი, ან ვიტყვი, ან არ. საერთოდ ნუ მიაქცევ რა ყურად. ბურჯანაძის წერი მახსენდება სულ მაგ დროს. ვიტყვი არ ვაფშე აი რა თმა ინტერესებს ახლა. შენ რომ მითხრა რომ ახლა შეაგინე ვიღაცას და მე რომ აი პელეს, ხო? აი რატომ უნდა შევაგინო? რატომ არ უნდა შევაგინო? მიზინა პასუხობდა რომ ეს კითხვები ხალხს არ აინტერესებს, ეუბნებოდა, ხო? ხო, არა, ეს არ აინტერესებს, იმას არ აინტერესებს. ეს როგორ არ აინტერესებს? აკრაზე გაიტესდა, აი მთელი სამყარო იყო ამის ირგვლივ, რომ შეაგინე ვიღაცას და ეს ოპოზიცია 2 წელიწადი აი ამაზე ვგიჟდებოდი, რომ პასუხობდნენ. ხო. ან შევაგინებ ან არ შევაგინებ. რა თქმა უნდა, ოკუპანტია იძახდნენ. ხო, ოკუპანტია, მაგრამ იცით რა შესაძლოა და ისინი მე რო აფასებდნენ ამაზე ვგიჟდა. იცით რა შეაგინა, მაგრამ კარგად არ შეაგინა, იმიტომ რომ 2 სართულიანად აი ჩვენები როგორ აგინებ. გიორგი, გასაგებია რომ ამ შემთხვევაში ბიზნა ივანიშვილმა ასე თქვა ერთი ერთზე ბრძოლა სააკაშვილს მოუგმარა. ანუ როგორ ფიქრობ, დამოკიდებულია თუ არა გუნდზე თქვა რომელიც ანუ ამ შემთხვევაში იგივე პრესკონფერენციაზე რომელიც გამართა ივანიშვილმა, ნუ ყოველ შემთხვევაში ვიშავიეს ბიზინა პრესკონფერენციის დროს, ვინ მოიგო? ესე თვლი? ხო, რა ვიცი, ხო, პრესკონფერენცია მე მგონი იყო მცდელობა რომ ეჩვენებინა, ანუ ბიზნეს მხრიდან იყო მცდელობა რომ ეჩვენებინა ვინ არის. მესიჯების გადმოცემის თვალსაზრისით ცოტა მესიჯი იყო გადმოცემული. ხო, მაგრამ ზედაში ამბობდა რომ თავდაჭერილობის კუთხე. ხო, და იგი იყო პიროვნების ჩვენება. ღირი თავდაჭერილობა. ეგ ნაჩვენები იყო ნამდვილად. შემდეგ როგორ უნდა განვითარდეს მოვლენები, ანუ სამოქალაქო მოძრაობა ფუძნდება ქართული ოცნება სულ რამდენიმე დღეში, ხო? 25 ნოემბერს. ანუ აი წილობრივად თქვა როგორ არის დამოკიდებული გუნდის შემადგენლობაზე ამ შემთხვევაში, თქვა იგივე საზოგადოების განწყობის, თუნდაც მეტად გამყარება ივანიშვილის სასარგებლოდ. რა, ძალიან მნიშვნელოვანია. იცია შესაქმე რომ მან რამდენიმე საშიშროება ჩდება ეს რასაც ახლა ვამბობ დაუშვათ. ეს პირველი ეფექტი საზოგადოებასთან და რომ არის ესეთი უშუალო და მშვიდი და ვიღაცა პინგვინზე ეკითხება და ამას ეცინება თუ რუსეთზე ეკითხება და ისევე ეცინება როგორც პინგვინზე. ეს დადებითი აკრიფა პიროვნული. ხო გეუბნები, კიდე ძალიან ბევრ დადებითს აკრებს ელემენტარული
მარტივი ჭეშმარიტებების თქმით რა, იმიტომ რომ იქ ჩავედით. ეხლა საშიშროებები ბუნებრივია ჩდება და საშიშროებები ჩდება როგორც კი უკვე შენ როგორც პიროვნება რეალურად ქმნი რაღაცა აი წრეებს შენს ირგვლივ. ეს იქნება დაუშვათ შენი პოლიტიკური უახლოესი წრე, რომელიც ბუნებრივია შენზე გავლენას ახდენს, მე უკვე პოლიტიკური სტრუქტურები, მე უკვე ამ პროცესში შედიხარ. ეს საშიშროებები ბუნებრივად არის და აქ ნუ რაღაცა ბევრი ელემენტი არის მისი გამოცდილება. რა გინდა? კარგი, ეგ აღარ აინტერესებს. არა. ვიღაცას მესიჯები და მე ჩემზე გაგახსენდა რომ ხო. ტელეფონის გამოტიშვა. კიდე დაგავი. კი ბატონო. გააქშენ გამოტიშვილი მე ტელეფონი. არ გინდა ეხა ეს მოწოლე. ატე ვეკლუჩი ტელეფონი. კარგი, ეხლა ვილაპარაკოთ რაზე. მე თიშა ხომ თუ გვისმენ, ხო იცი? გამოტიშვილი. აკაც კი, ხო? შინელ დღეში ვარ პოსტა. ხო და საერთოდ ზოგადად მინდა მე რეკითხვა და გიორგი გააგმავს ან აი მე დავამთავრე და დაავიწყდა თქო რა. არა არ დავამთავრე, ძალიან ზუსტად გამახსენდა. კარგი. ჩვენ ვიცით სააკაშვილის აი მართლა რეფლექსები, როგორ უნდა იომოს სერიოზული ფიგურების წინა. არ დამოვიდა, ვიცი, არ ვიგონებს. ზუსტად იცოდე რომ იგონებს. ნახე რა მოგწერეს. ობსტრუქცია მომიწყეს ესე იგი. ჩვენ ვიცით როგორი რეფლექსები აქვს. დაიჭირეთ, ცემეთ, წაართვით, გახიეთ და არ ვიცით რეზინისის გამოიყენეთ, რუსეთ უმე დაუძახეთ, რუსეთის აგენტი და ასე შემდეგ, ხო? ეხლა ხომალე დაინახავს რომ ეს ყველაფერი არ ჭრის. ანუ ქართულში რიგებია, ხალხი მიდის და მილიარდერს ფულს აძლევს. მე ძალიან მაგარი რაღაც რომ მიშა რა გააკეთა მილიარდერს ხალხი ფულს აკეთაძლევს. ხო, ანუ ამას ხედავს, ხო? რა უნდა გააკეთოს? ეხლა რა უნდა გააკეთოს კი არ ვურჩი. რა მოიგონოს? რა შეიძლება რომ გააკეთოს? იმიტომ რომ იცი რატომ რაში მერხევა, იცი რომ ესე იგი ფიქრობ, ვა, ესე იგი ესე თუ გააგზავნა წავა. ვა, წავა. მაიცა როგორ წავა ეხლა რაღაცა კუც მოიქნევს, მაგრამ რა კუც მოიქნევს? შევარდება ეხლა იქ დეპორტაციას გავუგდებს? არა შეუძლებელი. აი, ხო ხედავ, ცოტა პატარას ბოიმა. ანუ სპეცნეს გამოიყენებს? ხო. გამოიყენებს კი არა, შალვა გამოიყენოს, მე კითხება რომ კარგი შედეგები ქონდეს. არა, შალვა. მე მგონი მიშას უნდა ურჩიოთ შემდეგი. რა დღეში ვართ? რა წვალება წერა ეს მესიჯი გავაგები რომ შენა შეეკითხე რა გავაკეთოთ რა ვიქცეს მიყევს მიშა მოწერა ხო? ვასილოდიშვილს უწერს ეგეთი. ხო და რა უნდა გააკეთოს? იცი რა სერიოზულად რო შევხედოთ ვითარებას მიშა სააკაშვილს რა გააჩნია? სააკაშვილს გააჩნია ადმინისტრაციული სისტემა რომელიც ჯერ კიდევ მუშაობს, ხო, რეგიონებში მუშაობს და ეფექტურად მუშაობს. სააკაშვილს გააჩნია მედია საშუალებები, რომლებსაც ხო ეხლავე დღესვე შეუძლიეს მედია საშუალებები გადააწყოს როგორც უნდა. და მესამე რეალურად რო შევხედოთ ეს რომ ლაპარაკოთ ივანიშვილმა მოუგო სააკაშვილს. ივანიშვილი არის გამოუცდელი პოლიტიკოსი. სააკაშვილი არის ძალიან გამოუცდელი პოლიტიკოსი. ეხლა შენ რო გითხრან რომ რაღაცა მოდი აი რაში შევეჯიბროთ? აი მაგათაც რო იყო ხოლმე ისინი აქ რო ხდებოდნენ ჯარისის წინ ისინი რომ იარაღი აირჩი. ხო იმ იარაღს აირჩე რომელიც მოგწონს. ყველაზე მეტად ფლობ, ხო და რო დაფიქრდები რას ფლობ, ხო? ნუ შესაბამისად ის არის პოლიტიკოსი. მე ვფიქრობ რომ მან ბრძოლა პოლიტიკურ ჭრილში უნდა გადაიტანოს და მე არ ამგონია რომ ეს არის მისი ყველაზე სუსტი მხარე. ანუ ამ ძალოვან რაღაცებს თავი დაანებოს. ჩემი აზრით, ხელის გადაგრეხვას კი არა. პოლიტიკურ ჭრილში ძლიერია. სააკაშვილი კი ჩემი არა ბრძოლის ეხლა მე იმას კი არ ვამფრობ ძლიერია. მაგრამ ხშირ შემთხვევაში ის უპირისპირებს ხოლმე თუნდაც პოლიტიკურ ოპონენტებს უპირისპირებს ამ ძალოვან მეთოდებს. სულ ასეში ბავშვობაში პატარა რო იყო რა გინდა ბავშვობაში ვიღაცა კასპაროვი ბავშვობაში ალბათ ხო კარგად თამაშობდა ჭადრაკს და რო კითხო რომ გეჭიდაო თუ ჭადრაკი გეთამაშო ჭადრაკი აი ის რაც ქონდა მერეც თუნდაც როგორ ძვრებოდა სიტუაციიდან, ხო, როგორ რთულ ვითარებებში მოხდა, იგივე დემოკრატიასთან მიმართებაში, იგივე ომთან მიმართებაში. ხო, აი სუ კრიზისებშია და იქიდან გამოძრომის მაინც ალღო აქვს, ძალა აქვს. მე თუ რამე რესურსს ხედავ სააკაშვილს, ეს არის მისი უნარი, აი საზოგადოებაში მიხვდეს, სხვა შორის განწყობა. ყველაზე მანკიერი დაინახოს შენში, იმ მანკიერზე წამოგიკიდოს, ყველაზე ცუდზე, მაგრამ მაინც ამას ხვდება. სხვა შორის ივანიშვილი გარკვეულწილად მაგის შედეგია, რომ მაგან ბევრი მანკიერი გააჩინა და აი როგორ უყურებდა, იცი? პოლიტიკოსი ეგრე უყურებს და აი ამ მასაში რა არის ერთი სიტყვა, რაზეც შემიძლია მე ყველა ეს ხალხი წამოვიგინო. მორალის გარე შეიძლება ეს სიტყვა იყოს პატრიოტიზმი, შეიძლება იყოს ფული, შეიძლება იყოს გარყვნილება, შეიძლება იყოს სამშობლო. ხო, მაგრამ აი რა ქნა, ყველაზე ცუდზე წამოიკიდა 2003-ში თქვათ შორის. სააკაშვილი ხო, მაგრამ ეგ ალღო აქვს, მე მგონი და აი ამ სფეროში გადავიტანე. ცოტა იცი რა
მახსოვს ბერძენიშვილმა თქვა მე მგონი თქვენთან და ყველაზე მაგრა იმან ძმა ლევანმა თუ დათომ ორივე ძმა არის მართალი ხარ არც ერთი არ ყოფილა ჩვენთან არც ერთი არ ყოფილა მაგრამ სხვა არა ლევან დათომ თქვა რომ ისო რაც დანერგესო ის მიიღეს ანუ დანერგეს აეგრა რომ თავარია ფული თავარია კარიერა თავარია წარმატება ეს ამ ჯგუფის დანერგილია გესმის და მაგრამ დეკლარირებულად არ ვექტორს შეატრიალებენ ესე უცბად გიგო აი რა ახალ წელს არის რომელიც შარშან წინ რო იყოს მოწყობილი ახალ წელი ეს რაღაცა გარყვნილების ზეიმით ციდან დოლარები რომ მოფრინავდა მეტი რა უნდა გიგოს ახალ წელს რაღაც კამფეტების და ოცნებების და პაჩკები თავში პირდაპირ რაღაცა პაჩკა დოლარები ცვიოდა და რაღა უნდათ მე ანუ მაშინ სხვანაირად ქალაქურად ვთქვათ გოიმობაში გადაიზარდა ეს ყველაფერი სააკასქმედებები არა შენ მე სხვანაირად მეკითხები რა უნდა გააკეთოსო და გოიმოში არაადეკვატურად მოქმედებს იქ გრიხავს ხელებს სადაც აღარ არის ეგ კონტექსტი არ არის ხელების ქართოს მანქანის გატაცება ხო და ნუ აი კაი 3 მილიონი წაართვეს აი რა შეგიჭამე ცოცხი რა რაღაც ეგეთი ის არის რა რაღაცა მე ვიღაცის მტერი ვიყო და მივიდე და რაღაცა გაუფუჭო პაკლიშკა ჩაუფუშო არა დაჟე ეგრე არა და გადავიდეს თავის რეჟიმში სხვა ჩვენც წი რა რაც მგონია რომ ეგ შეიძლება ვაფშე დადებითი იყოს ქვეყნისთვის ხო რა აი გარკვეულწილად თავისი პრობლემები თავისი იმით მაგრამ სააკაშვილი მაგრამ პოლიტიკოსი უპირისპირდება ივანიშვილს ახალმოსულ პოლიტიკოსს რა მაგრამ კიდევ ერთხელ ჩემ კითხვის დასაწყისში თქვა რომ ყველა კრიზისულ ვითარებაში უდიდესი კომპონენტი იყო არაპოლიტიკური არამედ ძალადობრივი რა ხო მესმის მაგრამ ჩვევები არ პოლიტიკოსის ანუ იგივე ბოლნისი გავიხსენოთ მე მახსოვს ძალიან კარგად სააკაშვილი სანამ მოვიდოდა ხელისუფლებაში მანამ ჯერ საკრებულოს თავმჯდომარე იყო ბოლნისის ფაქტი ქვების როლა რო იყო ანუ ეს იყო სანამ მოვიდოდა მანამ კარგით რაღაცა დამშვით და სააკაშვილი რა ამტკიცებ მე ვამბობ თუ აქ რამე შანსი რესურს სხვას მე მის რაც ხელში უჭირავს ხო რაც მანამდე ეჭირა ეს მხარდაჭერა ძალა ცოტა ტელევიზიები ეს ყველა რესურსი შეუძლია გადაათამაშოს არა დუბინკებში და იარაღში არამედ იმაში რაც გააჩნია არ გინახია ფილმები აი რაღაცა ეგრე მეფერო რაღაცა იმაში შედის რაღაცა დარტში და რაღაცაში და მე უცებ რომ მასში ახალგაზრდა ტიპი გაიღვიძებს და გაიხსენებს ახალგაზრდა ბოევულფი ან რაღაცა ეგეთი რა კი ბოევულფი სალა გაიღვიძებს მიშაში არა ცოტა ბოლოს მაინც ხდება მეფე და ახალი მეფე მოდის არა გააჩნია ნუ მიშას რაც გააჩნია ეს არის პოლიტიკური ალღო და რა ვქნა რა გავაკეთო მეც ვერაფერს ვერ ვხედავ შენ პრაქტიკულად მოუწოდე დამადარდიანი კაი ხასიათზე ვიყავ მოუწოდე მიშას რომ შენი პოლიტიკური ალღო გამოიყენე კი და თავი და შანსი აქვს შალვა შანსი რატო აქვს იცი იმიტომ რომ რესურსიც ბევრი აქვს რა ეხლა მიშამ რომ დაიწყოს მუშაობა უკვე როგორც პოლიტიკოსმა და არა დადგმული შეხვედრებით და რაღაცეებით ხო არა და რეალურად გადაეჩვია რეპრესიებით მუშაობს მიშა რამდენიმე წელია გადაეჩვია ამას აქ ერთი რაღაცა არის ხო გიორგი უცხოებთან ხო მუშაობს როდესაც მიდის CNN-ში ჯდება ხო პოლიტიკოსი ხო არავინ არ ეხმარება გიორგი დავამატებ ამას ეს რომ გააკეთოს მაშინ სივსე რაღაცნაირად კონტროლიდან ოდნა უნდა გაუ ბუნებრივად რომ გააშვებინებენ ახლა რა უნდა თოქ-შოუ რუსთავიორზე პოლიტიკური სადაც ბიზნეს მოიწვევა ღია ეთერში ან კალასანი და მაგას გეუბნები რომ დაუშვი თოქ-შოუ და ხო უფრო მაგარი ხარ ვიდრე ბიზნა რომელიც მოვიდა 2 თვეა პოლიტიკაში შენ ხო პოლიტიკაში ხარ 15 თუ 20 წელიწადი და მოიყვანე ეს ბიზნა დაიშვი და ელაპარაკე ეხლა ნუ კარგი ეხლა ვერ უნდა მოუგოს იდეაში ერთი თვის დაწყებულ კარგი ბიზნეს გამოცდილება აქვს მენეჯმენტი ბიზნესში ის ხო მაგრამ ნუ ეხლა შენ როდესაც წარმოგიდგენია რამდენი საათი გამოცდილება აქვს სააკაშვილს ლაპარაკის ეთერში ლაპარაკის კი უამრავ ხო მე აღა ბიზნესამ კარგად ისგა მაგრამ ნუ როგორ შეიძლება მოუგოს იმაში პირდაპირ მე მგონი ჯერ მარტო იმიტომ არ გააკეთებს მაგას თუნდაც პირდაპირ ეთერში დაუჯდეს ბიზნეს რომ არაღიაროს ის როგორც ალტერნატიული ხო მე ვაკეთებ გახდი პოლიტიკოსი კი მაგრამ მიშას აქვს კომპლექსები რომლებსაც ის ვერ გადავახავს მიშას არ ვიცი ხა საიდან იცით ეს მიშას გავიდა თვითგადარჩენის რეფლექსზე ზევით არის ქვევით არის ყველაფერი თვითგადარჩენის რეფლექსის დროს ის მიჩვეულია ძალმოღრეობა მაგრამ ეხა ხო ხედავს ხო აი რაში გამოიხატება ეს რომ მართლა რასაც მიშას კომპლექსი იცი ჩვენ რა გონია იცი სიმართლე გითხრა რამდენი ხანი რომ ვერაფერი ვერ შეძლო ვერავინ გონია რომ აი რაღაც ნუ აი რო კი როგორ არ მოვიშორებთ კაცო მოვიშორებთ წავა მაგრამ შეიძლება შენ გაქვს არა ხალხს შენ გონია რომ მოსაშორებელია მოსაშორებელი არის გულისხმობ
აი ჩემი ვარიანტი მე სხვა შენი კითხვის ფონზე ჩემი ვარიანტი ძალიან მომეწონა რომ მიშა და ივანიშვილი ერთმანეთს პირდაპირ დებატებში და ორი სერიოზული ჯგუფი იქმნება და ერთმანეთს თავპირს კი არ ამტრევენ არამედ რაღაცა ელაპარაკებიან და ღია ეთერში მაგარი რამე იქნება ანუ შენ პოლიტიკურ სიფრთხეში გინდა ამის გადატანა და მე მითხარი რა მიშა სხვა რა გამოსავალი მიშას გამოსავალი არა ხო და მაგას რა ხო მაგრამ მიშა არ ბიზნეს დეპორტაცია მაგ შემთხვევაშიც და რა კი გიორგი მაგრამ მაგ შემთხვევაშიც კი ძალიან ძნელი იქნება დასავიწყებლად საზოგადოებისთვის გასული რამდენიმე წელი თუნდაც გასული 2007-დან 2011 წლამდე ანუ შენ მეუბნები რომ ვიშა ვერ მოიგებს არჩევანს ვერ მოიგებს გავიგე ნუ მაგრამ შეიძლება რაღაცა წარმატება და აპრიორი წაგებითის განწერულ ბრძოლაში პოლიტიკურ სიფრთხეში მით უმეტეს მიშა არ შევა რატო საიდან ვიცით ეს მიშა გამაგებინეთ ეს საიდან ვიცი მიშა 10 წელია 10 წელია მას სხვათა შორის ამას უправებდნენ ეს არ იყო მხოლოდ ის რომ მიშა ისინი უправებენ ეს სხვა თემაა ეხლა რაღაცა სხვანაირად დაალაგდა ყველაფერი ხო ხედავ ისინი უправებენ ეს სხვა თემაა ვარსკვლავები სხვანაირად დაეწყო თავისი იმებით თავისი ისინი ჯერა მაგეთი რაღაცებს ანუ როგორც წესი აქცევს ხოლმე ასტროლოგიურ იმას ყურადღებას გონდა მე აქციებს გიდევ ეგ ცაგარელი იძახ მას სხვა შორის არ ვიცი რა მეუბნები რომ მიშა არ წავა არჩევნებზე იმიტომ რომ წააგებს ჯერ ესეთი კიდევ ერთხელ ვის დებატებში შედის ადამიანი რომელიც ახალია პოლიტიკაში რომელსაც თავის პოლიტიკური გუნდი არ აქვს რომელიც ახალია დებატებში მაგრამ განწყობით აშკარა უპირატესობაა იმიტომა გეუნები ივანიშვილი ერთი თვე არ მოძრაობს და მიშა უკეთებს პიარს თავარი პიარში კი ქვეყნის ივანიშვილი დღეს კიდევ აკრებს მეთქი ვაფშე არაფრის კეთებით ჭიქა-ჭიქას რო იტყვის იტყვი ანუ იქნება უფასი რომ ჩვენ აქამდე გვეუნებოდნენ რომ ეს არის კრემლი მაგრამ გეთანხმები მაგრამ რჩება ის მაგრამ რომელიც ნიშნავს იმ 20 წელიწადს როდესაც ფაქტობრივად ნაციონალურმა მოძრაობამ ჩამოიხსნა ხო ნიღაბი და ანუ იქცა იმ ხელისუფლებად რომელიც ღიად მივიღეთ 2006-2007 წლის შემდეგ განსაკუთრებით და ანუ საზოგადოება ამას არ დაივიწყებს მიშა მეს ხო იცის რაში საზოგადოება არ დაივიწყებს არჩევნად გულისხმობ რომელიც ყველაფერს დაივიწყებს და დაივიწყებს და გადაივიწყებს როგორც შეხო შევახსენებთ არა ვიღაცა შეხო შევახსენებთ აქ აი ყველა შეახსენებს ის კიდე რა დამტანჯეთ უკვე რა რა დაგტანჯეთ რაღაცა მითხარი მე გეუბნები ყველა არგუმენტს გეუბნები ანუ რის გამოჩება გააკეთოს ან არ გააკეთოს რატომაც მიშა ვერ გაიმარჯვებს ხო ამაზე არ გედავები შეიძლება ვერ გაიმარჯვოს მაგრამ პოლიტიკაში დარჩება და მიშას არ უნდა განწერულ ბრძოლაში მიშა არ შევა მით უმეტეს პოლიტიკურ სიფრთხეში და ეხლა სხვა რა გზაა გამაგებინე ხო და არ სხვა გზა არა ანუ შეო მორჩა ჯიხში ვარ რატო მაშინ ვადაზიადრე დავამთავროთ განცემები და წავიდეთ სამში და იქეი არა ის არის არა ჩიხი ერთი ვარიანტია კარგი რა ვარიანტია რომ მიშა იღებს დაუშვათ 35%-ს ხო მაგრამ რატო ვერა რა აი თქვა და იღო რა უნდა ქნას 35% და არის პარლამენტის დეპუტატი მიშა სააკაშვილი რატო კარგით ახლა რაღაცა მართლა იმაში ვიფიქრო რა მოხდება მაგრამ არის პოლიტიკის ნაწილი და შანსია კიდე ერთ არჩევნებში გაიმარჯვოს იმ კულტურული სივრცის ნაწილია რომელიც არსებობს სხვა ქვეყნებშიც გიორგი დამეთანხმე რომ მაშინ თუ ამ გზით წავა ნიშნები რომ ამ გზით მიდის ეს კაცი უნდა დავინახოთ მალე და მეცაც გეტყვი პლუსები დაეწერებ აი იმ ამურჩეულზე ვიზეთ შენ ამბობ რომ ხმას არ მისცემს მიშა რომ ამ გზით წავიდე მიშა რომ არ იყოს შენთვის რადიკალი და საშიში მიშას რომ მოусმენ შეიძლება რაღაც აზრიანი იყოს მე ნაკლებად მახსოვს ეგ ბოლოს მე ხوار წავიდე იმდენ სისულელეს და დემაგოგიას ლაპარაკ რომ ჩემი პარტია უნდა ბოლოს როდის მოისმინე გიორგი აზრიანი მიშასგა გეხვეწებ მე ბოლო დროს მიშა მოვისმინე 2003-ში მიტინგზე არა აზრიანი როდის მოისმინე ბოლოს ახლა მაგაზე ნუ არა როგორ წარმოგიდგენია შენ მიშა ადეიშვილი მერაბიშვილი ახალაები პარლამენტის და კაი დეპუტატები გახდა არ ვეთანხმებით არა ვერ დავეთანხმებით რა ბატონო ორატორო მაღაზიაში რო შედი ამ სქემამდე რა გააკეთოსო და ნუ აი რა გააკეთოს არა ისე ძალიან მაგარია ფრაქციის თავმჯდომარე მიხეილ სააკაშვილი დავწერთ გენაცვალე ვიღაცებს არ მოგცემ სიტყვას დაჭეკი კაცო შენ ნუ რა და მიკროფონთან ჩხუბი რო გაიმარჯვა არა და პარლამენტიდან გამოსული მიშა მაღაზიაში რო შევა სადღაც იყო გახსოვსო დააკეთა ეს ქუდებიანი ტიპები დააკეთა რუსთაველს რა და საყურებლებს მოიფიქრებს იმასაც ამბობს რომ ბავშვების ყველა ოცნება ფრაქციის კაბინეტში პატარა სანუტებს გააკეთა მითხარი ცუდი იქნება ქვეყნისთვის და მე შენ გეუბნები როგორც კი ხელის გადატრიალებას თავს დაანებებს მეტი მხარდაჭერი ეკითხება. გიორგი, ერთ შეკითხვას დაგისვა რა, აი წარმოიდგინე. არა, მიშას არ მეკითხები, მერაბიშვილი ეკითხებიან ადეიშვილი.
აი წარმოიდგინე ეს ადამიანები დეპუტატები ხო არიან და მაღაზიაში შედიან თქვა შოკოლადს ყიდულობა ბავშვისთვის. არის როგორ წარმოგიდგენია ეს სიტუაცია? სურათი. აბა უმატურმანზე ვილაპარაკო. არ ვიცი. ეს სურათი მაინტერესებს. ნუ ამბობ რომ ეს არის გამოსავალიო, მაგრამ ამაზე თვითონაც ხო ფიქრობ რომ მე როგორ შევიდე მაღაზიაში ამდენ ადამიანს ძულო რამდენი ადამიანი მყავს გადამტერებული. ნუ რავი ახალაია გააგზავნე ბორჯომზე, რა ვიცი. ახალაიას მაგდონალდში ქიბახალოში აგზავნე. არ ვიცი. არა აშკარად უმატურმანზე ჯობდა რომ გველაპარაკო. უმატურმანი ხო არ მოვიწევდა თავრობაში, გაგიჟდება. უმატურმანი თავრობაში. დაუჩოქა ქართულ ჟურნალისტებს. ხო, აი ძალიან მაგარი. კარგი. კარგი, მოდი ახლა რა ვქნათ, თემა არის ესეთი. ანუ ჩვენ ნელ-ნელა დავიწყეთ ლაპარაკი რომ მიშას ეს გზა ხო არ ურჩევნია, ეს დაუჩენ. მე დავიწყეთ იმას ლაპარაკი. არა, ეს არ გამოდა. მე მეჩხუბობ. უცებ მივხვდით რომ კაცი ჩიხშია, აი. არ არის მეთქი. არ არის ჩიხში. არა. როგორც კი არ იქნება მჩაგვრე, საქმე რა შეცი, აი არსი იმისა რაც დააშავა ნაციონალურმა მოძრაობამ არის ჩაგვრა. შეიძლება ცუდიც არ გაუკეთებია იმდენი მე შენ რომ აი გაიძულო, გიგითხარ, რა გიყვას, ეს ჩამაგიყვას. გრეჩის ხორცის. და აი 24 საათი გაჭამო ხორცი. ხო დაგაძალო, ხო აი ვეღარ ამიტან. ესმის კარგსაც ვერ აიტან, როცა გაძალებენ. და ამათ კარგიც გადაიტანის დაძალების რეჟიმში. დაძალების და იძულების რეჟიმი რომ მოხსნან გეუნები რა პოზიტივი წამო. გააკეთებს გიორგი, მე პირდაპირ ეთერში ვიძლებ პირობას, რომ მე ნაციონალურ მოძრაობას მივცემ არჩევნებში. ხმას თუ ამას გააკეთებს, რასაც შენ ამბობ. აი ორი ამორჩეველი ხარ. არა, ნუ მე მივცემ ამას თუ გააკეთებს. შემეცოდება. ხო, არა, ჯერ ერთი ეს შეუძლებელია ჩემი აზრით. იმიტომ რომ პატარა რომ გახსნას გაირღვევა რა. ხო, გაირღვევა და სად გაირღვევა? სიმართლეს ვიტყვი. არა, სიმართლეს ვიტყვი. ნუ აი რაღაცა ამას ეხა ისეც გაირღვევა. ეხა ივანიშვილი დაიწყებს ხო გეუნები მარტივ რაღაცების ლაპარაკს. ეს არის და ამაზე იქნება, ამაზე აკლებს პლუსებს, აკლებს, იმიტომ რომ მარტივი ჭეშმარიტება, ხარ ჭეშმარიტება სულს ისე მოწყურებულები. ხო? და ეს ისედაც მოხდება, ამას ვერ გააჩერებ. იქიდან იქნება გულის ყრები რომ მე ვეღარ უყურებ. არა, მე ტელევიზორს ვეღარ უყურებ, იმიტომ რომ თქვა რომ არ დაანგრევს მიშა ამას. გამორიცხულია თავის ხელით. მიშა არ დაანგრევს, ივანიშვილი ანგრევს უკვე და დაანგრევს. თავის ხელით ამას შენ რასაც ამბობ არ და მაგას გეუნებ ჩაყოლას როგორ არის ჩათრევას ჩაყოლა ჯობია ჩაყვია მამბავში. ჯობია ჩაყვია მამბავში. რა იმაშია. ჯობია ჩაყვია მამბავში და მოუგო. და შენ პირველმა თქვა სიმართლე. გესმის მაგას გეუნები ხა ნუ აი ხა რამდენი ხანი უნდა გქონდეს რეაქცია როცა წაგიკითხავენ აი გუშინ იყო რა ტელევიზიის დასკვნა და ის რაზეც ხელმოსაბჭოს და უცებიცია მე ტელევიზორი იმის მე ეგრევე გამოვრთებ რომ ვერ უყურებდი არა ეგეთი ამბობდა ხალხი ამბობდა ამას ხო არა ხალხი კი არა კომენტარები იყო რა რომ სამთავრობო ჯგუფის კომენტარი ხო რომ თქვენ უყურეთ არა როგორც კი თქვა რომ საქართველოს მხარემ დაიწყო მე ეგრევე ტელევიზორი გამოვრთებ თუ აღარ ულყრამაგ და აი ამ ფონზე რამდენი ხანი უნდა გაკაჩო ეხა ეს ახლა გეკნება ტელევიზორი გამორთული ხო რამდენი ხანი გეკნება გამორთული ეს ივანიშვილი ილაპარაკებს და ვერ გააჩერებს ხო და ჩაიობელის მარტივ რაღაცებს ტელევიზიის დასკვა არა თას საოცრება მოხდა მართლა ივანიშვილი სასამართლო არა გვაქვს სასამართლო გახსოვთ რომ არა გვაქვს ხო კარგით ახლა და იქ თემები წამოვა ეს ყველაზე რომ უნდა შენმა გუნდის წევრებმა რომ შენა მიდი რა ერთი გულყრა ამასთან დაკავშირებით და მიდი ამაზე ეს ისტერიკა და ამაზე რაღაც აღშფოთება თან ეს ყველაფერი როგორ ნოტებზე მიდის ხო? ხო, ამაღლებულ ნოტებზე. აი მარშის დონეზე რა პატრიოტიზმის მორალის და ზემორალის და რაღაცა იმითი. არა, ისე კარგი და ამის გაკაჩვა პიარულად წლები და ის ტიპი კიდე წყნარად გეუბნება. და ივანიშვილმა რა გააკეთა ერთი თვე ფაქტობრივად მიშას ასე ვთქვათ ნაციონალურ მოძრაობას ეს ნიუსმეიკერობა ანუ მართლა არაფერს არ აკეთებს, ოღონდ თავარი ახალი ამბავი მაინც არის ივანიშვილს. არა, ესენი უჩალჩებენ თვითონ, ყველაფერს ესენი. კი, ბოლოს ვიფიქრე ხوار ჩავარდა მეთქი ეს ნიუზი და რაღაცა ის არა, ეგრევე მაშველი მრაზმი, რეალ ტივი სერიოზულად. რის მერეც აი რო გამოვიდეს და მაგრამ დაბომბოს თბილისი არავინ აღარ დაიჯერებს. ეგ ხო, შავი მაგიის რიტუალის რეკონსტრუქცია, ეგ ძალიან მაგარი იყო. ეგ აი როგორ თავში მოიხარშა. გენიოსის გეუნები ეგ არის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ცნობილი პიარ ტრიუკი რომ მე ისეთი რამე დაგაბრალო რაც წარმოუდგენელია რის მერე შენ ყველაფერი გეპატიება ხო გაბრალებენ ეგეც ის არის კაცო ეგეთ ნუ ეგ კაცო ამაზე ის არ არის რომ ამბობენ რომ რაღაცა ბავშვებს ჭამსო შავი მაგიის მიმდევარია ხო და დანარჩენი ყველაფერი გეხსნება რა ანუ იმუშავეს მასზე ნუ ხო რა ვიცი რაც იცოდნენ ეხა მანდ რაშია საქმე რაც იცოდნენ ის გააკეთეს უბრალოდ ამ კონტექსტში
ანუ ბურჯანაძეზე გაჭრი და დაუშვათ ისა რომ შავი მაგის რიტუალს. არა, ბურჯანაძეზე ეგრე არ გახურებულან რა, ბურჯანაძეზე სხვა რაღაცებს აკეთებდნენ. ბურჯანაძეზე ფიზიკურად გახურდნენ ამაზე მაგრა გახურდა. ბურჯანაძეზე ეგრე არ გახურებულან, ნუ ხო, მაგრამ ეთქობა ამაზე თქვენს რა მოვიფიქრეთ ამკო და უი შავი აი ხა კითხავები, ჭხიბავები. არა, მან ასოციაციური აზროვნება მიდის რა, მან ის ქვების ამბავი იყო. მან ესეც ხო არ არის, მართლა გენიოსები არ არიან, არ გეკითხა. მაგრამ ქვები შენა იქნებ ისი ფიქრეს, რომ ცუდი აურა შექმნა გიორგი. იქნებ ისი ფიქრეს, რომ ცუდი აურა შექმნა. არა, არავის არ მუშაობს ეს უბრალოდ რა. რა ვიცი, მე მკითხავებით ხო, იქნება რაღაც. რა რეალიტეტს ხალხი არ უყურებს. ხო შეიძლება ბავშვი რაღაცას. ამაზე ხო არ იფიქრს, ან დონაძეს ხო არ ჯერა ამ აურა. არა, გეუნები მანდ იყო მარტივი რამე რა, ქვები, აბა ვიმეს, ქვები მჭხიბავი, ო, დავაი და გააკეთეს მართლა არა სიუჟეტი კი არა რეკონსტრუქცია ხო თავისის და ცოტა რომ და სახეები დაფარული და აი ნუ აი ამაში უნდა ამ ხალხს მისცე პრემია და ეს სიუჟეტი არ უნდა დავივიწყოთ არასოდეს უნდა აჩვენო ქარის წოილის ხმა ჟურნალისტებს რომ ეს უნივერსიტეტში ეს არის რაღაც როგორ მოუხსნა ადამიანს შესაძლობრალდებები მომავალში დააბრალე აბსურდული ეს არის აი კლასიკა რეალტივი ამას აკეთებს სრულიად უფასოდ. თქვენთვის. ბიზნეს ამსახურში რეალტივი. ბანანო ბიზნა. იქნება აი ვანო მერაბიშვილზე კარგი რო თქვა, ისიც უბრუნებს ამ ხურდას, რომ კი არა, იმიტომ რომ მადლობის მეტი სათქმელი არაფერი არ აქვს ახლა. რა უნდა უთხრას, გამაგებინდა. მისი მიზანი იყო პოლიტიკაში გააქტიურება. კი. ხელი არ გაანძრევინა სახელმწიფომ და ისე გახადა ადამიანი, რომელიც არის პრინციპში ხო, შეხედე რა შესაქმე. კი ვიზუალურად ძალიან ჩვეულებრივი ტიპია და უშუალოდ ეს მასზე თამაშობს, მაგრამ არის უზარმაზარი ზღვრით დაშორებული ჩვეულებრივი მოქალაქე, ხო? რაკნა ეს ხელისუფლება მე ზღვარი? ეს ზღვარი წაუშალა ეგრე. გახადა ჩაგრუ. 1000 კაცი მივიდა 2 დღეში ბანკთან. გახადა მილიარდერი, გახადა დისიდენტი. ხო. ეს უნდა იყო მართლა აი გენიოსი და აი დისიდენტი. მოქალაქეობა წაართვა. მოქალაქეობა წაართვა და გახადა შენთვის ჩვეულებრივი ქართველისთვის გასაგები რომ ამასაც ისე ჩაგრავენ როგორც შეგვიძლია იყავი მაინც ჩვენი დრო არ მოიწურა მიშასთვის რჩევების მიცემაში. იცი რა მოემზადები ხო? თავისთვის არის ეს რჩევა და ქვეყნისთვის სხვა შორის. მე მაგას გეუნები ხო? მიშას იქ იყო. გავიდეთ იმაზე რომ არ არის კაი გეგმა ეს. ეს ხო გულის დასწრები დაიწყეს ხო? ათმოქტიანი. აი ეს ძალიან მომწონს. ემოციური დამოკიდებულება. ემოციური პოლიტიკა სხვა შორის. კი, ახალი პანიკა ხო არ არის. არა, რაღაც ახალი ახალი რაღაცა შემოტანილი რომ პანიკა ხო არ არის ახალი. ნუ შეიძლება პანიკა არის. ხო, ანუ იძახიან რომ არა, მე არა. პიარული ხერხია რომ მე აღარ შევხედე. აღარც მაინტერესებს და ნუ ვისაც აინტერესებს იმან რაღაცა კრემლში მოიძიოს, მაგრამ ძალიან სწრაფად ჭრიან დიალოგს, გესმის? ანუ აღარ შემოდის მანამდე. სხვა შორის იცი მე რა შემიტყვია რომ ძალიან ხშირად ერთი წლის წინ, აი, როდესაც ძალიან გახურებული იყო სიტუაცია. რესპონდენტები, რომლებიც იყვნენ ეთერში, შემიტყვია, რომ სიამოვნებთ ტყუილის თქმა. აი, ჟურნალისტი რაღაცას ეკითხება და ის ტყუის ხო, მოვიგეთ ომი და მე ჟურნალისტი ეკითხება სხვა დეტალებს, რაღაც აი, იქაც მოიგეთ, როგორ მოიგეთ და აი აქ ეხსნებათ სიამოვნებთ ტყუილის აი რაღაცა მაგია, თუ როგორ არ გახსოვთ ჩემი ის ტიპნავი აფრინდა და უგიგო შედიოდნენ რაღაცა აგერ ამაში სიამოვნებას პოულობდნენ. ეს იყო არის ამაში ხიბლი მეორე ადამიანის მოტყუებაში არის ხიბლი რა. ეს მოიხსნა. ეს აღარ არის, იმიტომ რომ მარტივად გეუნებია, ტელევიზორს არ უყურებ, იმიტომ რომ არ ვიცი. ძალიან გადავაცილე დროს, დიდი მადლობა გიორგი სტუდიაში. ძალიან საინტერესო გადაცემისთვის. დიდი მადლობა გიორგის მინდა გადაუხადოთ თუ მოუხადოთ. გადაუხადოთ. უთხრა ჯობია ხო. გადაუხადოთ აპასნი რამე. გადახდა შენგან მითხრა. იმაში არა რა მე ჩემგან გადახდა პირიქით. საგინა. არა, ამისგან გადახდა. არა, ვიღაცას ხომ მიეცი, რეალტივი ჟურნალისტი მიეცი. აქეთ მომწე 2 ვარდი. აზრე მომწეს 50 და უთხარი რომ რა ხდება. როგორ დაგიდევდი მასაში? ხო, არ ვიცი. თავდასხმის ობიექტი იყავი გარკვეულ წილად. მე დაბიძინა. შალვა და ბიძი. კარგად ვზარდებოდეთ ვირბასტელი მაყურებელო ჩვენ თქვენ შევხვდებით ორშაბათს 19 საათზე 00-ზე. დიდი მადლობა იმისთვის რომ გვიყურებდით თელეკვირა ბედნიერი უქმეები ნახვამდის.